2022 წლის გადაკეთებული ვიტო. შეხედეთ. კამერები აქვს, აი ესეთ ვიდზეა, ახალი ლინზები. 50,000 გარბენი აქვს ამას. ფასას ვიტყვი მალე. შეხედეთ. გადმოსაკეცი ეკრანი მაღლა, ვარსკვლავიანი ცა. აქეთ ნახეთ, ეგ შეიძლება ჩავკეცოთ, ეს არის პულტი, სადაც შეიძლება ჩვენ ვაწარმოოთ ჩვენი კომფორტი. რა თქმა უნდა, ეს მულტიმედია ყველა იქნება ინგლისურად. ყველაფერი იქნება ინგლისურად. აქედანაც ფიზიკური კნოპკებიც აქვს. ნახეთ, ეს არის ვიტო. 2022 წლის ვიტო. ორივე მხრიდან კარი აქვს. აი ესე გამოიყურება სალონი. ნახეთ, ეხლა დავხედოთ ზუსტად ვინ კოდს. 2022 წლის მეხუთე თვე. აი ესე გამოიყურება. შეხედეთ. ეს ავტომობილი 63,000 დოლარი თბილისამდე. აი ზუსტად ეს. 63,000. ასეთები თუ დაგაინტერესებს, სავარაუდოდ ამნაირ ფასებშია აი ესეთი მოდელები, აი ესე გაკეთებული. ყველაფერი იქნება ინგლისურად, მთლიანი მულტიმედია. აქ ეს პულტებიც, კომფორტი რო უნდა ვაწარმოოთ, ესეც იქნება ინგლისურად. ეკრანიც იქნება Android ინგლისურად, ყველაფერი იქნება როგორც საჭიროა. ნახეთ. სამი ადგილი უკან. აი ესეთი ძირი. თუ დაგაინტერესებთ ასეთი ავტომობილი, დაუკავშირდით Imeri Motors, აი ესეთი 2022 წლის 63,000 დოლარი თბილისამდე. ასეთი მანქანები არის უკვე მზად ექსპორტისთვის. ზუსტად მაგნაირები და კიდე სხვა პლუს მინუს ფასები კიდე სხვაებიც კი არსებობს, მაგრამ ჩვენ ვსაუბრობთ ზუსტად ამ ავტომობილზე. იმერი მოტორს დროებით მეგობრებო.